Artarea. Ucă silknetis da Kaukasus online-is mobkhmareblebistvis. Sadiçedebi umetesat satsopshi, içedebi shens mshobliul khalakshi. Imitoro shens mshobliul khalakshi gitsen tskhovreba da gadatvirtuli mozraobebits romortsesi khalakshia. Amiton tematuri tvasaisitats zalyan sasiamobo da saintereso ikneba sakutar khalakshi gaçedilobis dros, rogorc pirdapiri mshobobit, aseve egzistentsialuri mshobobit, atero zogzajero ver gadixar am khalakidan. Ar arī ragatsari chaketeli, ragats ar gishvebs. An praktikuli mizezebit, an ragatsairi metafizikuri mizezebit. Nu ver gadikhar. Ai am ver gasvlis. Zalian saintereso, zalian utsnauri analizia, khatruli analizi, khatruli dakvirdveba Giorgi Maisuradzis tsigshi Kill Tbilisi. Ai es tsigni. Es aris romani Tbilisis shesakheb, es aris ertgvari alternativuli istoria. Tbilisis, tumtsa be pikrob autori ase ar pikrobs da autori ki tsers realur namdvili Tbilisis istorias, vigats itqvis rom es aris postmodernistuli teksti, rom es aris ase vtkvat garkveuli intelektualur mitologiuri aluziebisgan shemdgari, martlats rom ganskhovebuli alternativuli biografia gamogoneli khalakisa, magram chemi azrit ეს არის ნამდვილი, აი ნამდვილი შინაგანი თბილისის, აი თბილისის როგორც არსის, როგორც რაღაცა ფენომენის ისტორია. Თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ თბილისის ისტორიასთან ერთად ავტორი გვიყვება თავის საკუთარ ისტორიასაც. Ანუ ქალაქის ბიოგრაფია ამ შემთხვევაში არის ავტორის ბიოგრაფიაც და შესაბამისად ჩვენი ბიოგრაფიაც. Მაგალითად, ნუ აბსოლუტურად სხვანაირია ჟანრული თვალსაზრისით ორხან პამუკის სტამბული. Მაგრამ ასეც ქვია ხო ამ წიგნს, სტამბული ქალაქის ბიოგრაფია, ან პიტერ ეკროიდის ლონდონი, ლონდონის ბიოგრაფია. Ანუ ეს ადამიანები ქალაქის ისტორიის თხრობის გამჭოლყვებიან საკუთარ ისტორიასაც, მაგრამ გიორგი კი გვიყვება და ეს ავტორი გვიყვება ამ წიგში თბილისის როგორც მითის ამბავს, თბილისი როგორც მითი, როგორც აბსურდული ლეგენდების ნაირსახეობა, რომელიც იქცა ჩვენს სინამდვილედ და ჩვენს რეალობად. Აგერ შესაბამისი ასეც კი გვიწერს. ყველაზე დიდი საიდუმლო, რომელიც კაცობრიობის ისტორიიდან ამოშერდა მხოლოდ ქარაგმებსა და იგავებში იმალება, თბილისის დაარსების ამბავია. ყველა ლეგენდა, ისტორიული კვლევა-ძიება თუ არქეოლოგიური აღმოჩენა ერთ მიზანს ემსახურება, რაც შეიძლება უკეთ გადაიმალოს და გასაიდუმლოვდეს სიმართლე თბილისის შესახებ. Სიმართლე კი ისაა, რომ თბილისი არ დაარსებულა იქ, სადაც ლეგენდიდანაა ცნობილი და საერთოდაც მთელი ძველი თბილისი სხვა ქალაქია, ცრუ თბილისია და მას ნამდვილ თბილისთან საერთო არაფერი აქვს. ზოგიერთი მცდარი მოსაზრების თანახმად, ცრუ თბილისიც იმიტომ ააშენეს, რომ ნამდვილი თბილისი გადაემალათ. აი ამ დამალული თბილისის შესახებ, ამ არარსებული თბილისის, ამ მითოლოგიური თბილისის შესახებ გვიამბობს ამ ავტორი და მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ეს არის რაღაცა უცნაური ტიპის სიამოვნება, ეს არის გაკვირვებით ახსავს ეს სიამოვნება, ეს არის პოლემიკური წიგნი, კითხულობდა ეკამათები ტექსტს, ბრაზობ, მაგრამ ეთანხმები, მით უმეტეს საწოლში, მით უმეტეს აი ამ ეგზისტენციალური გაკვეტებულობის დროს. ასე რომ წაიკითხეთ ეს თავები, აქ ჩვენ გამეცნობით ვახტანგ გორგასლის ამბავს, გამეცნობით ორჯონიკიძის, სერგო ორჯონიკიძის ასე ვთქვათ თავგადასავალს თბილისთან დაკავშირებულს და მისი დრამა თბილისთან დაკავშირებული არის ასე ვთქვათ ჩვენი ისტორიისთვისაც გლობალური დრამა. და როგორ გვიყვება ამ ამბავს ავტორი, არის ფიქრობ ძალიან საინტერესო და ძალიან სასიამოვნო, ხო, უცნაურად სასიამოვნო, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირად შეგვახედებს ჩვენს ქალაქს, იმიტომ რომ აი ვიყურებით გარშემო, დგავართ ამ საცობში და თურმე ეს ყველაფერი არ არსებობს, თურმე ეს მითოლოგიაა, თურმე ეს ფანტომია, რეალური თბილისი სადღაც სხვაგანაა, ჩვენ თბილისში არ მცხოვრობთ. ეს სიგნი ამაზეა. Thank you.